მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს სრიული ტარო. რა თემაზე? რა თემაზე და რა მოდის თქვენკენ? რა გიახლოვდებათ? რა მოვლენა? რა დიდი სიხარული? რა დიდი ბედნიერება? რა უნდა გაითვალისწინოთ? რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? ან ვისთან უნდა იყოთ ფრთხილად? ნახოთ აბა ამ ყველაფერზე. რა პასუხი ექნება წრიულ ტაროს თქვენთვის? აი ნახეთ, აი ესეთია ჩვენი ტარო რაიდერ ვეითი, ოღონდ წრიული. აი ესე გამოიყურება. მე ძალიან მიყვარს ეს ტარო. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენზე. რა სიტუაციაში ხედავთ ახლა თქვენ? გამოუვალი სიტუაცია თუ რაც არის? ნახოთ აბა რა სიტუაციაა ახლა თქვენს თავს. რა სიტუაციაში იმყოფებით? რა პალასაც გადიხართ თუნდაც? ვინ არიან თქვენს ირგვლივ? აი პირველი შეკითხვა, რა სიტუაციაში იმყოფებით? ნახოთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ და დავიწყოთ. გამოუშვით თქვენი შეკითხვა, აი აქეთ. საითაც მიდის თქვენი ენერგია, იქით მიდის თქვენი ინფორმაცია, ხო იცით? და ასეთნაირად მაწვის ტარო მე ამ ინფორმაციას. დავიწყოთ. რა სიტუაციაში იმყოფებით? სამ-სამი არკანი ამოვიღოთ. 1 2 3 1 2 3 ტარო რებუსის პრინციპით იგითხება. ეხლა ჩვენ უნდა წავიკითხოთ ეს სამი არკანი. ეხლა ნახეთ რა ხდება. ურთიერთობას ეხება სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით. ურთიერთობა ადამიანებთან, ეს ადამიანები ქმნიან სიტუაციებს. პირველი არკანი მარცხნივ, რომელიც უკვე წარსულში გადადის ძალიან მალე, დღე-დღეზე, შეიძლება უკვე გადასულიც არის. ემოციური გარღვევა. ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, ფიქრები, აი გადადის წარსულში. რასთან დაკავშირებით არის ეს ნერვიულობა? ნახოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს ნერვიულობა. ამოვიღოთ არგანი. აი ნახეთ, თქვენი გრძნობები, თქვენი ნერვიულობა, რომელიც კოშმარული სიზმარივით გაივლის და წავა წარსულში. მომავლიდან კარგი ამბები მოდის. ესე იგი ნახეთ რა ხდება, მთავრდება ერთი ცუდი ამბავი და იწყება ახალი კარგი ამბავი. ცხოვრებაც ეს არის, კარგი და ცუდი ამბავი ერთმანეთს ცვლიან. ამითია საინტერესო ცხოვრება. ეხლა თქვენ გეცოდინებათ, რაზეა საუბარი, რა სიტუაციაზეა საუბარი? სიტუაცია, რომელშიც ძალიან ისე გრძნობთ თავს, რომ ერთი სული გაქვთ როდის გავა, ერთი სული გაქვთ როდის დამთავრდება ეს ყველაფერი და დამთავრდება კიდევაც, იმიტომ რომ წარსულისკენ ახლოს არის. ეს ყველაფერი ძალიან გავს პირად ურთიერთობას. აი ეს თქვენი ფიქრები თითქოს უკავშირდება პირად ურთიერთობას, ესეა? თქვენს გვერდით პარტნიორი დგას. ნახეთ, სამყაროა ჩახედული ამ ურთიერთობაში. თითქოს ხელს გიწყობთ, რომ ყველაფერი კარგად იყოს. ნახოთ აბა, იქნება ყველაფერი კარგად? იქნება. იქნება კარგად, იმიტომ რომ მომავლიდან მოდის ძალიან კარგი ინფორმაცია. მომავლიდან მოდის ამ ურთიერთობის გასერიოზულება, დაწყვილება, დაოჯახება. აბა ნახოთ, დავაზუსტოთ ახლა. დავაზუსტოთ ჩვენ ტაროთი რა ხდება. მართალია რაღაცა კამათი მოხდა, მაგრამ მერე რა მოხდა? შეყვარებულებს შორის, ცოლ-ქმარ შორის ყოველთვის ხდება ასეთი კამათი. არა, მთავარია იყოს სიყვარული და როცა სიყვარულია ყველაფერს მოევლება, ყველაფერს დაძლევთ. პიროვნება ჩანს აქ, რომელსაც ძალიან უნდიხართ. მაგრამ რა ქნას ამ პიროვნებამ, რომ შოუმდგარია რა? აი რაღაცა პასუხისგებლობების აღება უჭირს, იცით? შეიძლება ეს იყოს ოჯახის ასო დაოჯახების პასუხისგებლობა, შეიძლება ეს იყოს რაღაცა გვერდში დგომის პასუხისგებლობა. აი ურჩევნია რომ იყოს თავისუფალი, რასაც ქვია თავისუფალი, და
Ну, сурс гвердит партнёри авдес, შეყვარებული, ასე ვთქვათ. Внахот შემდეგ, როგორ ჩაახართ თქვენ და ეს პიროვნება მომავალში. Თქვენ და ეს პიროვნება. Ну, ეს პიროვნება ჩანს როგორ გითხრათ, დროებითი პარტნიორი, საყვარლის სტატუსით, ასე ვთქვათ. Მაგრამ იცით რა არის? თქვენ ზია დამოკიდებული, თქვენ ორივეზეა დამოკიდებული, თუ რა ურთიერთობაში გადაიზრდება აი ეს თქვენი ყოფნა, ეს თქვენი მეგობრობა თუ თქვენი ურთიერთობა. Რა ქვია ამას? ეხლა კი ვხედავ, რაც ქვია, რომ ეს არის საყვარლის სტატუსით ეს ადამიანი. თავისუფალ ურთიერთობაში ხართ, ხო, ერთმანეთთან, მაგრამ აი მომავალში რა იქნება? აბა, ნახოთ, ვკითხოთ ტაროს, ვკითხოთ რა იქნება მომავალში? სად არის ეს? ახლავთ რეალოდ. აჰა, პიროვნება, რომელსაც ხოთაშორის გზნობები აქვს, თქვენს მიმართ თეთრ რაშზე ამხედრებული მამაკაცი ჩანს, ხო? ესე თასებით მოდის თქვენკენ. თასები კი არის გზნობები, სიყვარული, სურვილი, რომ მას სურს და ის დარწმუნებულია, რომ უნდიხართ. მე მგონი საუბარი არის ამ პიროვნებაზე. შეიძლება მეორე სხვაც იყოს, ვინმე? შეიძლება. მაგრამ ვინაიდან მე თქვენ ახლა ახლოს ვერ ხედავთ და თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და ეს არის საჯარო გაშლა, ამიტომ მე ვერ გეკითხებით თქვენ. ვერ გეკითხებით და პასუხსაც ვერ ვიგებ. თქვენ ცხოვრებაში ორი მამაკაცია, ერთი საყვარლის სტატუსით და მეორე კიდევ სხვა, რომელსაც მართლა გულით უყვარხართ. შეიძლება ესეც იყოს. პიროვნება, რომელსაც გულით უყვარხართ და აი ნავიჯებს დგას პირდაპირ, შეიძლება მოვიდეს და გთხოვოთ ხელი. აი რაღაც ესე. მაგრამ როგორ რაღაცა იცით, გაკვირდებათ ეს ადამიანი. თან ხო მოქმედებს. თან ნაბიჯების გადმოდგმაზე მზად არის, მაგრამ თან გაკვირდებათ, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად ამასთან ხართ. ეს პიროვნება უნდა გავიდეს. ყველა ვარიანტში. აბა ვნახოთ, თუ არის გამსვლელი ეს პიროვნება და როგორ ჩანს. როგორ ჩანს ეს პიროვნება, რამდენად არის გამსვლელი. აქ ჩანხართ თქვენ როგორც დედოფალი, თასების დედოფალი. ეს არის ემოციური ქალბატონი, მოწყენილი ქალბატონი, რომელიც თავს ვერ აღწევს რაღაცა გრძნობებს. როგორც ეტყობა თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, გაქვთ გრძნობები და ამ გრძნობებს თავს ვერ აღწევთ. თქვენ თუ ვერ დააღწევთ თავს ამ გრძნობებს, მაშინ დაკარგავთ ბედს. აი, ბედს დაკარგავთ, რომელიც ფაქტიურად თქვენი თქვენკენ მოდის. სერიოზული წინადადებით. დაოჯახების წინადადებით. ხო, იმისათვის რომ ეს ბედი შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, მაშინ თქვენ ზურგი უნდა აქციოთ. მაგრამ ფაქტიურად თქვენ ზურგს აქცევთ კიდევაც, ნახეთ? აი, ზურგით დგახართ ამ პიროვნების მიმართ. ამ პიროვნებას კი უნდა ისევ გაგრძელება, ურთიერთობის გაგრძელება, რა ენაღვლება რა. კაც რა ენაღვლება? დროს თქვენ კარგავთ, ის კი არა, ის ერთობა, მაგრამ აი თქვენ კი ძვირფას დროს კარგავთ. იმ დროს, რომელიც შეიძლება თქვენ გამოიყენოთ თქვენი დაოჯახებისთვის, შვილები გეყოლებათ, მეუღლე გეყოლებათ და გაბედნიერდებით და ასე შემდეგ. მაგრამ ამ პიროვნებას კი ერთი პირი ცოლ-შვილი წყავს, გესმით, და თქვენ ხავხართ. აი ამაშია საქმე. არ უნდა გააბედინოთ ასეთ ადამიანს, რომ თქვენზე გაიგულავოს, ასე ვთქვათ, გადაიარ გადმოიაროს. კიდევ გეუბნებით, თქვენკენ მოდის პიროვნება სერიოზული წინადადებით. აი ეს გაითვალისწინეთ. და არ გინდათ ეს ზედმეტი ემოციები და გულის წყვეტა ამ პიროვნებაზე. ნაბიჯი უნდა გადადგათ, რადიკალური ნაბიჯი უნდა გადადგათ და უნდა დაიწყოთ ახალი ცხოვრება. თუ გინდათ რომ იყოთ ბედნიერი. ვნახოთ ახალი ცხოვრების დასაწყისი. ახალი ცხოვრების დასაწყისი, რამდენად არის შანსი და ჩვენს ცხოვრებას ჩვენ თვითონ ვქმნით, ეს ხომ იცით. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები რო ჩვენ თვითონ ვართ, ესეც ხო გახსოვთ. აბა ვნახოთ, რამდენად ნიჭიერი რეჟისორი და ჭკვიანი რეჟისორი იქნება თქვენი ცხოვრების. მართალია, ეს დიდი გარდატეხა, აი დიდი ტრანსფორმაცია იქნება თქვენ ცხოვრებაში, ამისი მიტოვება, ახალი ცხოვრების დაწყება, ახალი ნაბიჯების გადადგმა, ემოციების ფასად დაგიჩნდებათ, მაგრამ ღირს. ღირს დიდი ტრანსფორმაციის ფასად. რაღაცა ურთიერთობა ინგრევა. აი ისევ გამოჩნდა პიროვნება, რომელიც გელოდებათ. ბედი. პიროვნება, რომელიც გელოდებათ. ვნახოთ ახლა სად იყო ის. აი ამ პიროვნებაზე მინდა ახლა შევეკითხო.
ეს პიროვნება რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ და ეს პიროვნება იყოთ ერთად. თქვენ თავდება ერთი გრძნობა, რომელიც წარსულისკენ არის მიმართული, აი თავდება ეს გრძნობა, რომელიც საყვარლის სტატუსით რომ იყო, აი მკაცთან თავდება ეს გრძნობა, წერტილს უსვავთ ფაქტიურად. Და ძალიან კარგი. Ასე რომ წვანი აქვს ანთებული ამ ჩვენს თეთრ ცხენზე ამხედრებულ რაინს, რომელიც როგორც ბედი, აი ისე მოდის თქვენკენ. Და ნახეთ რა ხდება. Თან ფიქრობს ეს ადამიანი. ფიქრობს, რომ ვაი თუ რომ მივიდე და გულახდილად ვთხოვო ამ ადამიანს ხელი და ცოლობა. უარი რომ მითხრას? Აი ამაზე ფიქრობს ეს ადამიანი. Და უკანიხევს, გესმით რა სიტუაციაა? ამიტომ თქვენ ისე უნდა შექმნათ სიტუაცია და ფონი, რომ ამ ადამიანმა გაბედოს თქვენთან მოსვლა. კაფიოთ, აშკარად უნდა გამოხატოთ, რომ თქვენ ხართ მარტო და რომ არავინ არ გყავთ. გესმით? იმიტომ რომ აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენ გყავდათ, ხო, ამას ყველა ხედავდა. შეუმჩნეველი არაფერი არ რჩება საზოგადოებას. თქვენ ისე უნდა წარმოაჩინოთ თავი, რომ ვითომ მარტო ხართ და არავინ არ გყავთ. აი მერე გამოჩნდება თქვენი ბედი თავისუფლად. რა შეეხება აი ამ მესამე არკანს, სადაც ჩანს, რომ გზას ეძებს ადამიანი. ეს თქვენ ხართ უკვე. თქვენ არ გაკმაყოფილებთ ის ცხოვრება, რა ცხოვრებითაც ცხოვრობდით აქამდე. იმიტომ რომ ამ ცხოვრებას არაფერი არ მოუტანია თქვენი, არც შვილი, თქვენთვის არც შვილი, არც არაფერი არა და თქვენ შვილი გინდათ, დედობა გინდათ, მეუღლე გინდათ, სერიოზული ოჯახი გინდათ, ხო გინდათ? გინდათ. აბა ვნახოთ ახლა, სერიოზული ოჯახი, სერიოზული კი არა, ნუ ჩვეულებრივად ოჯახი, დაოჯახება გინდათ თქვენ. აქ ამოვიდა ოთხიანის თასები, პიროვნება, რომელიც მოწყენილია, პიროვნება, რომელიც გაბუსხულია, პიროვნება, რომელიც გთავაზობთ გრძნობებს. მაგრამ თქვენ არღებულობთ, იმიტომ რომ არ გეყართ, ალბათ, ალბათ არ გეყართ, ხო? აი ეს პიროვნება, რომელიც ჩანს იმპერატორის სახით. ცოტა თქვენზე ასაკოვანია, მაგრამ სერიოზული შემდგარი პიროვნება, ფინანსურად ძლიერი. შეიძლება ხელმძღვანელი პიროვნებაც გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში. ხელმძღვანელი, სერიოზული, კომპეტენტური ადამიანი, რომელიც არ მოგატყუებთ. გეტყვით ეს პიროვნება მიყარხარ, მართლა უყარხარ. გეტყვით არ მიყარხარ, გეტყვით არ მიყარხარ, მართლა არ უყარხარ. მოკლედ ერთგული, რომელიც დაგიდგებათ გვერდით, აი როგორც ფარი, ისე დაგიცავთ. ვნახოთ ახლა თქვენთვის მომავლიდან რა მოდის. რა მოდის? ახლა განვიხილეთ ჩვენ რა სიტუაციაშიც იმყოფებით. რა მოდის თქვენკენ მომავლიდან? თქვენკენ რა მოდის მომავლიდან? ნახოთ, წრიული ტარო გცემთ პასუხს. რა მოდის თქვენკენ მომავლიდან? ნახოთ. ოხ, როგორ მიყვარს ეს კაცი, როგორ მიყვარს. მომავლიდან მოდის თქვენკენ აი ეს პიროვნება. აბა შეხედეთ კარგად. ეს არის მონეტების მეფე, მონეტების მეფე, სიუხვის, სიმდიდრის, ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, შესანიშნავი მეოჯახე, უღალატო, პატიოსანი, მეუღლის მეგობარი, მეუღლის გვერდში მდგომი. ქალი ამაზე უკეთეს კაცს რო ვერ ინატრებს. ისეთი კაცია. შვილებისთვის შესანიშნავი მამა. ერთგული და აგრეთვე ნიჭიერიც. და ერთადერთი ნაკლი, რაც აქვს ამ ადამიანს, ეს არის მომხვეჭელი და ძუნწი. ყველაფერი უნდა ოჯახისთვის. აბსოლუტურად ყველაფერი. მომხვეჭელია, უყვარს დაგროვება ფულის და აგრეთვე უყვარს ის, რომ მარტო თვითონ უნდა აკეთოს საქმე, არავისი დახმარება არ უნდა. თითქოს დანარჩენი არავინ არაფერი არ იცის მის გარდა, თვითონ იცის ყველაფერი კარგად ოჯახში. ისე მართლაც მას აწყობილი აქვს ოჯახში ყველაფერი ძალიან ძალიან კარგად,
უმაღლეს დონეზე ისე რომ ოჯახის წევრებს აღარ ჭირდებათ თავის ადგება. ეს არის ესეთი კაცი. მოკლედ თქვენ გელოდებათ მაგარი ბედი, თუ ჭკვიანად იქნებით რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეგვითხოვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. პერსონალურად ტაროს გაშლის ფორმატში არის ცვლილებები. გამომიგზავნით შეკითხვებს და მე აგიტვირთავთ ვიდეოს. აი ესე როგორც გადავიღე ახლა ვიდეო, ხო? გავშალე ტარო ამ ადამიანს საკითხზე. ზეპირად, ასე ვთქვათ, შემკითხველის გარეშე. მე თვითონ ვარ შემკითხველიც და ტაროლოგიც. მაგრამ რაც შეეხება აი პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში, თქვენ გამომიგზავნით შეკითხვას და საკითხსაც. რაზე უნდა გავიშალოთ ტარო? მე გავშლი ტაროს, გადავუღებ ვიდეოს, აი როგორც ახლა გადავიღე, გადმოგიგზავნით, აგიტვირთავთ WhatsApp-ზე, Viber-ზე და აი ეს იქნება პასუხის გაცემა თქვენთვის. შეიძლება აუდიო ფაილებით გამოგზავნოს, შეიძლება ვიდეო ფაილით. შეიძლება დროდადრო დამჭირდეთ და შეკითხვები დაგისვათ, როგორც აი ჩაკითხვების ვარიანტში. თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა დასვათ შეკითხვა. აი ესეთი ფორმატით წარიმართება ამის მერე პერსონალურად ტაროს გაშლა. არავით არის ონლაინში საუბარი ასე ლალალა ლულულუ საათობით, ეს აღარ იქნება. ეს აღარ იქნება, ჩემო კარგებო, თუ ფსიქოლოგიური დახმარება ჭირდებათ, ფსიქოლოგთან მიდით. მე არა ვარ ფსიქოლოგი და არ ვაპირებ არავის ფსიქოლოგობას და დამშვიდებას და დაწყნარებას. ეს არის ძალიან დამხრელი ფსიქოლოგია, კიდე სხვა თემაა. და ტაროლოგია კიდე სხვა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.